მოგესალმებით, გოგოებო და ბიჭებო, ჩემს არხზე. Დღეს გადავწყვიტე აივანზე გადამეღო ვიდეო. გამოვიტანე ჩემი კამერა და დავჯექი აივანზე. მოვიტანე უკვე ეს ავოკადო. Ეხლა რას გავაკეთებ იმისთვის, რომ ვიდეოს დრო შევამციროთ, ამ ავოკადოს მე დავიჭრი და ჩავდებ ბლენდერში. Მას შემდეგ, რაც ავთქვიფავ, დაგებრუნდებით და გავაკეთებთ მერე ავოკადოს ზეთს, ანუ მოვემზადებით ავოკადოს ზეთის დასამზადებლად. Როგორ ავარჩიოთ ავოკადო ჩვენი ზეთისთვის? Ავოკადო უნდა იყოს მწიფე, უნდა იყოს ესეთი ფერის, როგორც ხედავთ არის ყავისფერი, და შიგნით რო გაჭრით, უნდა იყოს ესეთი მწვანე და არ უნდა იყოს ყავისფერი, დამპალი და გაფუჭებული. Ამიტომ რომ ხანდახან, როდესაც არის ხოლმე, ვთქვათ, გარედან ძალიან რბილი, შიგნითაც არის ხოლმე გაფუჭებული და დამპალი. Აი ესე უნდა გამოიყურებოდეს. Ნაწილი გადავიტანე უკვე ბლენდერში. Ნაწილი გადატანილია უკვე ბლენდერში. Ეხლა ამასაც გადავიტან, უბრალოდ მინდოდა მეჩვენებია თქვენთვის, როგორ გამოიყურება, ასე ვთქვათ, მწიფი ავოკადო. Ამას ავთქვი ყველაფერს და დაგიბრუნდებით. Აი ასე აითქვიფათ ჩვენი ავოკადოს პასტა, ასე ვთქვათ. Აი ესეთი გამოვიდა. Ახლა ვისაც არა აქვს ასეთი ბლენდერი, აიღეთ ჩვეულებრივი მიქსერი. ვისაც არა აქვს ჩვეულებრივი მიქსერი, გაიკეთეთ ხელთათმანები და ხელით აზილეთ. ვისაც არა აქვს ხელთათმანები, ჩანგალი ხო გაქვს სახლში, ჩანგლით აზილეთ. შემდეგს რას ვაკეთებთ? პრინციპი არის იგივე, როგორც სტაფილოს ზეთის დამზადება. Ახლა ამას მიავიღებ და გადმოვიტან აი ესეთ ჟაროვნებში, რა ვიცი რა თქმით, ის დაარქვით. ეს გამომივიდა, ეხლა მე 10 ცალი ვიყიდე, მაგრამ 3 ცალი შევჭამე, შესაბამისად 7-ისგან. Და გამოვა ძალიან ცოტა, არი ფიქრობთ, რომ ბევრი გამოვა, ეს თუ აივსო 20 მილილიტრი კარგი იქნება. Რაც შეეხება ეხლა ავოკადოს ყიდვას, მე მინდოდა უბრალოდ თქვენთვის მეჩვენებია, როგორ კეთდება ავოკადოს ზეთი. Თვითონ ავოკადო გერმანიაში ბიო ავოკადო ღირს 3 ევრო. შესაბამისად 10 ცალი ღირს 30 ევრო. მე ბიო არ მიყიდია, იმიტომ რომ ევრო 20-ად იყო თითო ავოკადო და შესაბამისად ვიყიდე 10 ცალი. ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ზეთი არის ავოკადოს ზეთი თმებისთვისაც და სახისთვისაც. Აი ასე გააკეთებთ, დადებთ, უფრო დიდი თუ გექნებათ, ერთი დიდი ჟარონა რო აიღოთ, ხო უკეთესი იქნება. Და გაახმობთ მზეზე, თბილისში გაიტანეთ აივანზე, მზიან მხარეს და დადეთ მზეზე და ეს გაშრება გახმება, რა ვიცი რაც დაემართება, ჩვენ თვითონ ნახავთ. Და თუ არ იქნება მზე, რაც ძალიან მიეჭვება, საქართველოში მზე არის, მაშინ შეგიძლიათ, როგორც მე გავაკეთე, ღუმელში შედგათ, 40 გრადუსზე ჩართოთ ღუმელი და ღუმელის კარი დატოვოთ ღია. ანუ ჩვენ ვაკეთებთ ახლა, ვახმობთ ავოკადოს, ასე ვთქვათ. მაშინ მე ამ ავოკადოს გავახმობ და დაგიბრუნდებით დასაწურად. აი ასეთი გამოვიდა ჩვენი ავოკადო გაშრობის გახმობის შემდეგ. Არ ვიცი ახლა ხედავთ თუ არა. აი არ ვიცი ჩანს თუ არა, მაგრამ აქვს უკვე ნელა გამოდის ზეთი. Და შევეცდებით ახლა მე და ჩემი ქმარი ზეთის გამოწურვას. აი იმიტომ რომ როგორც გითხარით, მე შაშან თუ ნუ წერტი წლის ან წინახევრის წინ გავაკეთე ავოკადოს ზეთი, ანუ მცდელობა მქონდა. Და საბოლოო ჯამში აღმოჩნდა ისე, რომ ყველა ჩაისტილო და ყველა ჩემი მარლა იყო ზეთიანი, მაგრამ ზეთი ვერ გამოვძურე. ხო სპეციალურად დაველოდე იმას, რომ დანიელი სახლში ყოფილიყო და სამსახურიდან დაღლილი არ მოსულიყო და გავაკეთე ისე, რომ ასე ვთქვათ, სანამ დასვენების დღეებია, რომ დანიელმა დაწუროს ეს ზეთი, ასე ვთქვათ, და ნახოთ აბა რა გამოგივა. Ne-am uitat la acest imagram, romanițarul
Ese mi konda ძალიან ბევრი. Da ძალიან პრაქტიკულია, თუ არ გაქვთ მარლა, აიღეთ ჩაის სტილო. Და დავიწყებთ ახლა გაწოლას. Так, Даниელი მოვიყვანე. Ახლა ავიღებ ჩემი ესე. Ესე ვიღებ. ماشي, ვაგდებ და ჭირდება. Აი ნახეთ როგორი ზეთია უკვე. Da, Daniele, ce este treaba? E ca să dați o rostă, rame, da, e nahot. Da, sunt triste. Oțu? Ai nahot, rogor, gamu, de se seti, ucue. Daniel, s-ar ce e tie, scotat mame, bine, tot ești ce-mi helebzi, ar zis, mă, bine, da, ca ți se helebze, ba, e mira la mazie, șat, da, si si eu bun, da, ba, așa, o dia de sal. Sag, du musst das drehen. Da, nur ein Italien, wo ich jetzt auch gesagt habe, Daniel, ich hätte jetzt da drehen. So, jetzt kommt schon die Pampe raus. Machen wir kurz Pause. Ein Achet, wo ich jetzt raus. Daniels ხელები დაბანილი და სტერილიზებული სპირტნის ხმული არ ვიცი მე ცოტა დამაკდა და ქლორკასაც ვეტყოდი წაისვითქო. Იმიტომ რომ ჩემი ხელთათმანები არ ჩაეტია. Ანა ხეთ როგორი მუქი არის? Musst du noch mal einen Kaffeefilter laufen lassen. Rațeli ca ipara și gnit, marlista mi-a hedavat, dar am mere ca haldit mai ins, ide vertheu, ca la ketept, ide vertheu, ca la tarept, am ca haldit. Tu ghec nebat orian sami marlis pena, o cate si kneba, merta de timp când. Am heroin. Da, radom. Da, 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 Caipara, ciota. Ma ce e ce trebuie să faci? Pauză. Ამდენი გამოდის, სხვათა შორის იმაზე მეტი გამოდის ვიდრე. Კი, unmöglich. Das war es. Natürlich ist es was unmöglich. Იმაზე მეტი გამოდის ვიდრე მეგონა. Აი ხო დანიელმა აი ესეთი რაღაცა მოიფიქრა. Აი ეგ დღეს ჩემის მოხსენი. Აი ესეთი რაღაცა მოიფიქრა. Აი ნახეთ. Ხის რაღაცა, არ ვიცი. Და ასე უფრო მეტი გამოდის, ო, ანუ უფრო მეტი ძალის დატანება შემიძლია ზედო. Ეხლა ამას მე მაგიდაზე დავდგა. Აი ასე. Რომ არიქანალოს ხელში. Იმიტომ, კი, ეც დავსტო. Იმიტომ რომ მოხსენი თავისი როგორც გაჩვენეთ წეხან ტრაიპოდიდან. Და აი ნახეთ როგორ იქცევა. Fertig. Ამას კიდევ ერთხელ დავწურავთ, ანუ გავატარებთ ფილტრს. Გამოვიდა დაახლოებით 60 მილილიტრი და არის აი ესეთი ძალიან ძალიან მუქი და ეს არის virgin. Ich kann sagen, dass es virgin ist eigentlich. Kaltgepresst. Kaltgepresst. Ანუ virgins ეძახიან მხოლოდ და მხოლოდ, ანუ ექსკლუზიული უფლება აქვს, რომ virgin-ი ერქვას მხოლოდ და მხოლოდ ზეითუნის ზეთს. Da, ეს არის ცივი დაწურვა, ასე ვთქვათ. Მე ახლა ამას გადავიტან. Როგორც გითხარით, ავიღებ ყავის ფილტრს და კიდევ ერთხელ გავფილტრავ, რომ აი ესეთი რაღაცეები მოვაშორო.
როგორც ხედავთ, ძალიან მარტივი გასაკეთებელი არის ეს სახლში. Tu გავეთვალისწინებთ იმას, რომ ავოკადოს ზეთი ბიო მაღაზიაში 100 მილილიტრი ღირს 15 ევრო თუ 14 ევრო. Მე ვიყიდე ევრო 20-10 ცალი, ანუ გამომივიდა 12 ევრო. Და ეს არისო ბიო. Გამომივიდა დაახლოებით 60 მილილიტრი და დანიელმა მითხრა კიდევ გამოვწურავ, თორემ 100 მილილიტრამდე ავიღოთ. Ანუ რაც ფას შეეხება, არანაირი პრივილეგია არ არის, როგორც მე ხედავ. Პირიქით, რომ იყიდოთ ჩვეულებრივი კონვენციური, ალბათ უფრო იაფი იქნება, მაგრამ მინდოდა მე თქვენთვის მეშვენებია, როგორ ვაკეთებ მე ავოკადოს ზეთს. Ანუ შაშან ვერ გავაკეთე, იმიტომ რომ ნუ ვერ დავწურე, ასეთი ძალა არ მაქვს, როგორც დანიელს აქვს. Da, ამიტომ მე მომწონს, ნახეთ როგორი მუქი ფერი აქვს, აი ძალიან თითქმის შავში გადადის. Აი ასე ფილტრავ, ეხლა ეს არის ჩვეულებრივი ყავის ფილტრი, აი ეგეთ ნახეთ, ყველაფერი ზეთში არის. Აი ასე ფილტრავ და გამოვა სუფთა ავოკადოს ზეთი. იმიტომ რომ როგორც გითხარით, რაღაცები გაყვა არისო, ის ძალიან რამოდენიმე ფენა გჭირდებათ მარლა და ამიტომ აი ესეთი გამოვიდა და ამიტომ ავიღე ჩვეულებრივი ყავის ფილტრი, აი ასეთი ჩვეულებრივი ყავის ფილტრი. აბსოლუტურად ჩვეულებრივი და აი ამ ყავის ფილტრში აი ასე წურავ. ეხლა და ეს ნელა ჩამოდის. აი ნახეთ. ნელ-ნელა ჩამოდის და ეს არის ბოთლი მომამზადე უკვე, სადაც გადავიტან. ზეთი ჯერ კიდე ვიწურება და ნახეთ რამდენი გამოდის. დაახლოებით 60 მილილიტრი გამომივა, რაც პრინციპში ძალიან კარგი შედეგია. ახლა გეტყვით, რისთვის გავაკეთეთ ჩვენ ავოკადოს ზეთი. ნახეთ როგორი კარგი ფერი აქვს. აი მუქი მწვანე, ფანტასტიკური. რისთვის გვინდა ახლა ჩვენ ავოკადოს ზეთი და რისთვის არის კარგი ავოკადოს ზეთი? მე მგონი ყველა ვიცით, როგორი კარგი არის ჯანმრთელობისთვისაც ავოკადოს ზეთი. სალათებში არის ფანტასტიკური. გარდა ამისა, არის ფაქტიურად საუკეთესო ზეთი თმებისთვის და აგრეთვე სახისთვის. ის შეიცავს ლეციტინს, სკვალენს, მასში არის კერატენოიდები, შეიცავს ვიტამინებს, როგორიც არის A, D, E. მედი არაფერი არ გამორჩება. შეიცავს ოლეინის მჟავას, ლინოლეინის მჟავას, პალმიტინის მჟავას, პალმიტოლეინის მჟავას, ფიტოსტეროლებს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი კანისთვის და აგრეთვე შეიცავს ალფა ტოკოფეროლს. ანუ ძალიან კარგი ზეთი არის, აგრეთვე ამას ყიდულობენ, მეც ყიდულობ სალათებისთვის და რა თქმა უნდა ძალიან კარგი არის თმისთვის და ძალიან კარგი არის კანისთვის, განსაკუთრებით იმით, რომ შეიცავს ფოსფოლიპიდებს, ფიტოსტეროლებს, ვიტამინებს. შეცადეთ გააკეთოთ თუ იპოვნით იაფად, იმიტომ რომ მე ნამდვილად არ ვიცი რა ღირს საქართველოში ავოკადო. Da, როგორც გითხარით, მე რო დამჯდომოდა ახლა ეს ავოკადო 30 ევრო, არც ერთ ვარიანტში არ მიღერდა ამის გაკეთება. პრინციპში მაინც ვიყიდდი, მაგრამ ალბათ 10 ცალს არა. აი ეს გამომივიდა ახლა მე 7 თუ 6 ავოკადოსგან, გამოვიდა დაახლოებით 60 გრამი. რა თქმა უნდა, ახლა თუ უფრო პროფესიონალურად დაწურავთ, შეიძლება უფრო მეტი გამოგივიდეთ. Da, გისურვებთ წარმატებას ავოკადოს ზეთის დაწურვაში და გავაკეთოთ მაშინ ერთად ამითი კიდევ ძალიან ბევრი საცხი და ამას მე დავუმატებ კიდევ შამპუნებში. ვაკეთებ შამპუნ ბარებს, ანუ ჩვეულებრივ შამპუნს, რომელიც საპონს გავს. მინდა კიდევ თქვენთან ერთად გავაკეთო მზისდამცავი საცხი. ერთადერთი რაც მაჩერებს არის ის, რომ ის ინგრედიენტები, რომელიც მე დავუმატო, უნდა ალბათ საქართველოში არ იქნება. ყოველთვის გეუბნებით, სად შეიძლება ამ ნივთიერებების შეძენა. თუ შეძლებთ შეძენას, კარგი იქნება და შევეცდები გავაკეთო კიდევ თქვენთან ერთად, რადგანაც ზაფხული და ჩემი საყვარელი მზე მოდის. დავამზადო თქვენთან ერთად მზის დამცავი საცხი.
Mașe mi-a mas davelo debi să n-am tliana ta ițureba, da gadavitan ce-mi spotoși. Gem și dobebit, kide vert hălgilo caut psobas, romeliți gușini igom. Gem și dobebit, da, mumaval șehătram de cargat.